საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ჩვენი განსახილველი თემა ისევ არის პროცენტი. ამჯერად ჩვენ შევისწავლით რიცხვის პოვნას მისი პროცენტის მიხედვით. ამ თემის შესწავლა ერთი პრაქტიკული ამოცანის განხილვით დავიწყოთ. თქვათ, რომელიღაც რაიონში სიმინდი უნდა დაითესოს 280 ჰექტარზე, რაც ამ რაიონის მთლიანი სახნავსათესი ფართობის 14%-ია. უნდა გავიგოთ, თუ რამდენ ჰექტარს წარმოადგენს ამ რაიონის მთელი სახნავსათესი ნაკვეთების ფართობი. ამისათვის შემდეგნაირად უნდა მოვიქცეთ. 14% უნდა გადავაქციოთ 10 წილადად, ამისათვის მოგეხსენებათ, მძიმე უნდა გადავიდეს ორი ციფრით მარცხნივ, რადგანაც 14% იგივე 14-მიასეთს წარმოადგენს და ჩაიწეროს პროცენტი, ამ შემთხვევაში 10 წილადის სახით 0.14%. ასევე რა თქმა უნდა შესაძლებელია მისი წილადის სახით ჩაწერაც როგორც 14%. ამის შემდეგ ეს ამოცანა დავიდა რიცხვის პოვნაზე მისი ნაწილის მიხედვით. ეს ამოცანა ჩვენ ადრე წინა წლებში გაგვიხილავს და ვიცით, რომ ამ შემთხვევაში რიცხვი უნდა გაიყოს ამ ნაწილზე, ამ შემთხვევაში 280 იყოფა 0.14-ზე, რისი შედეგიც არის 2000. ანუ ამ რაიონის მთელი სახნავსათესი ნაკვეთების ფართობი არის 2000 ჰექტარის ტოლი. ხოლო ზოგადად რაიმე რიცხვის P პროცენტი არის A რიცხვი და რისი ტოლია ეს რიცხვი რომ გავარკვიოთ, ამისათვის A უნდა გაიყოს P პროცენტზე, ანუ A უნდა გაიყოს P მიასეთზე. გაყოფა შევცვალოთ გამრავლებით შევრუნებულ წილადზე, A გამრავლდება 100 შეფარდებული P-სთან და შედეგად მიიღება 100 A შეფარდებული P-სთან. როგორც ხედავთ, იმისათვის რომ რაიმე რიცხვის დადგენა მოხდეს, რომლის P-პროცენტიც A-ს ტოლია, ამისათვის ეს A რიცხვი უნდა გაიყოს პროცენტების რიცხვზე და გამრავლდეს 100-ზე. განვიხილოთ კიდევ ერთი ასეთი ამოცანა. მეთევზეებმა 125.4 ტონა თევზი დაიჭირეს, რაც ნავარაუდევზე 4.5%-ით მეტი აღმოჩნდა. ამოცანა გვეკითხება გავარკვიოთ, თუ რამდენი ტონა თევზის დაჭერა იყო ნავარაუდევი. ამისათვის, რადგანაც გეგმა 4.5%-ით გადააჭარბეს მეთევზეებმა, პირველი ჩვენი მოქმედება არის, რომ 100%-ს დაუმატოთ 4.5%, შედეგად მიიღება 104.5%, ანუ გეგმა 104.5%-ით შესრულდა. ხოლო ამის შემდეგ უნდა გავარკვიოთ 125.4%, რა რიცხვის 104.5%-ს წარმოადგენს. როგორც ეს ჩვენ ზემოთ ნახსენებ განმარტებაში გავაკეთეთ, ამისათვის 125.4% უნდა გამრავლდეს 100-ზე და გაიყოს პროცენტების რიცხვზე, ანუ 104.5%-ზე. მარტივი გამოთვლებით თქვენ ნახავთ, რომ შედეგი გამოვა 120 ტოლი, ანუ ნავარაუდევი ყოფილა 120 ტონა თევზის დაჭერა. მოგრძელებთ ამოცანების განხილვას ამ თემაზე. მესამე ამოცანა შემდეგში მდგომარეობს. ტელევიზორი 15%-ით გაიაფების შემდეგ 340 ლარი ღირს. უნდა გავარკვიოთ, თუ რა ღირდა ტელევიზორი გაიაფებამდე. ამისათვის პირველ რიგში 100%-ს ვაკლებთ 15%-ს, შედეგად მიიღება 85%. ხოლო ამის შემდეგ საჭიროა გავარკვიოთ 85% 340-ის, რა რიცხვის 85%-ს წარმოადგენს 340. ამისათვის ისევ და ისევ 340 გაიყოფა 85%-ზე, ანუ 85%-ზე, რაც წარმოადგენს 340-ის გამრავლებას 100-ზე და შეფარდებას 85-დან. 340-ის და 85-ის შეკვეცის შემთხვევაში 400-ზე გამრავლდება და შედეგად მიიღება 400 ლარი, ანუ საწყისი ფასი ტელევიზორს გონია 400 ლარი. განვიხილოთ ასევე კიდევ ერთი ამოცანა, რომელიც შემდეგში მდგომარეობს. 20 ლიტრა 80%-იანი სპირტის შემცველ ხსნარს რამდენი ლიტრა წყალი უნდა დაუმატოთ, რომ მიღებული ხსნარი შეიცავდეს 75% სპირტს, ანუ რომ მისი კონცენტრაცია იყოს 75%. ამისათვის პირველ რიგში გავარკვიოთ თავიდან ამ 20 ლიტრა 80%-იან
ხსნარში რამდენია სპირტის შემცველობა, ანუ რამდენი ლიტრაა მასში სპირტი. ამისათვის უნდა გავიგოთ 20-80%. მივაქციოთ ყურადღება, რომ ეს საკითხი არის რიცხვის პროცენტის პოვნის ამოცანა. ამისათვის ეს რიცხვი 20 მრავლდება 80 მიასეთზე და შედეგად მიიღება 16 ლიტრი. ანუ ამ 20 ლიტრაში არის სუფთა სპირტი 16 ლიტრი ოდენობით. ხოლო შემდეგი ამოცანა არის იმის გარკვევა, თუ რა რიცხვის 75%-ია 16. ანუ ეს არის რიცხვის პოვნა მისი პროცენტის მიხედვით. ასეთი ამოცანა. ამ შემთხვევაში უკვე 16-ს ყოფთ 75%-ზე, ანუ ვამრავლებთ 75 მიასეთის შებრუნებულზე 175-ზე, რომელიც იკვეცება და გვაძლევს 93-ს და 16-ის 93-ზე გამრავლებით მიიღება 64-13, ანუ 21.13 ლიტრი. ანუ 21.13-ის 75% წარმოადგენს 16. მაშინ იმის გასარკვევად, თუ რამდენი ლიტრა წყალი იქნა დამატებული, 21.13-ს უნდა გამოვაკლოთ 20 და შედეგად მიიღება, რომ საწყის ხსნარზე დამატებული იქნა 1.13 ლიტრი სუფთა წყალი. რიცხვის პროცენტის პოვნის, პროცენტით რიცხვის პოვნის და ასევე ერთი რიცხვი მეორე რიცხვის რამდენ პროცენტს წარმოადგენს ამოცანები, შესაძლებელია ძალიან წარმატებით ამოიხსნას პროპორციის შედგენით, ანუ პროპორციის საშუალებით. განვიხილოთ თითეული შემთხვევა. პირობითად ამოცანები პროცენტზე შეიძლება დაიყოს ასეთი სამი კატეგორიის ამოცანებად. ესე იგი, პირველი ეს არის რიცხვის პროცენტის პოვნა, მეორე რიცხვის პოვნა მისი პროცენტის მიხედვით და მესამე ტიპის ამოცანა ეს არის ერთი რიცხვი მეორე რიცხვის რამდენ პროცენტს წარმოადგენს. პირველი ამოცანა ზოგადად შეიძლება ასე ჩამოვაყალიბოთ. არიცხვის p პროცენტი რამდენია? ამ შემთხვევაში უცნობი სიდიდე x-ით აღნიშნოთ, რის შედეგადაც ჩაიწერება ასეთი პროპორცია. A შეესაბამება 100%, ხოლო x-ი p პროცენტს, ანუ A შეფარდებული 100-დან, ტოლი არის x-ის p-სთან შეფარდებისა. თუ გამოვიყენებთ პროპორციის ძირითად თვისებას, რომლის მიხედვითაც კიდურა წევრების ნამრავლი ტოლი არის შუა წევრების ნამრავლის, ან სხვანაირად როგორც ამბობენ, ჯვარედინი ნამრავლების ტოლობას, 100x უდრის A გამრავლებული p-ზე და უცნობი x დიდე უდრის 100 p-ზე ნამრავლი შეფარდებული 100-დან. მეორე ტიპის ამოცანა, ანუ რიცხვის პოვნა მისი პროცენტის მიხედვით, შეიძლება ასეთი კითხვის სახით ჩამოყალიბდეს. გავარკვიოთ, რა რიცხვის p პროცენტია b რიცხვი. ამ შემთხვევაშიც უცნობი სიდიდე x-ით აღნიშნოთ, რომელსაც 100% შეუსაბამოთ, ხოლო b რიცხვს შეესაბამება p პროცენტი. ჩავწეროთ ეს შეფარდებების სახით, როგორც x-ი შეფარდებული 100-დან, ტოლი არის b შეფარდებული p-სთან. კვლავ გამოვიყენოთ პროპორციის თვისება, რომლის მიხედვითაც x-ის ნამრავლი p-ზე, ტოლი არის 100-ის ნამრავლისა b-ზე. და შედეგად უცნობი სიდიდე x-ი მიიღება როგორც 100b შეფარდებული p-სთან. და ბოლოს მესამე ამოცანა, რომელიც არკვევს ერთი რიცხვი მეორის რამდენ პროცენტს წარმოადგენს. ამ შემთხვევაში გავარკვიოთ b რიცხვი a რიცხვის რამდენი პროცენტია. აქაც უცნობი სიდიდე აღნიშნოთ x-ით. a რიცხვს შეუსამამოთ 100%, ხოლო b რიცხვს შეუსამამოთ უცნობი x%. ჩავწეროთ შეფარდების სახით, ისევ a შეეფარდება ას, როგორც b შეეფარდება x. გამოვიყენოთ კვლავ პროპორციის თვისება, რომლის მიხედვითაც ax-ი უდრის 100b-ს, საიდანაც x-ი უდრის 100b შეფარდებული 100-დან წარმოდგენილი პროცენტის სახით. აი ამგვარად პროპორციების გამოყენებით შესაძლებელი არის წარმატებით გადაიჭრას მრავალი ამოცანა პროცენტებთან დაკავშირებით. ჩვენ განვიხილეთ ამ გაკვეთილში რიცხვის პოვნა პროცენტის სახით. განვიხილეთ რამოდენიმე ამოცანა და ასევე შევისწავლეთ, თუ როგორ შეიძლება ამოცანათა გადაწყვეტა პროპორციების გამოყენებით. ამის შემდეგ თქვენ არ გაგიჭირდებათ დამოუკიდებლად შემდეგი დავალების შესრულება. პირველი დავალება ძალიან მარტივია. კერძოდ, თქვენ უნდა გაარკვიოთ რა რიცხვის 15%-ია 30 და აქვე რა რიცხვის 250%-ია 16. მეორე ამოცანა ასეთია. გასკურა ჯერ 10%-ით, შემდეგ კი 12%-ით გაიაფთა და მისი ფასი 227 ლარი და 60 თეთრი გახდა. ამოცანა გვეკითხება, თუ რა იყო გასკურის თავდაპირველი ფასი. და ბოლოს მესამე ამოცანა, რამდენი ლიტრი წყალი უნდა დავუმატოთ 2 ლიტრა ხსნარს, რომელსაც
60% იანი მჟავის შემცველობა აქვს, რომ მივიღოთ ხსნარი, რომელშიც მჟავა უკვე 20% შემცველობის იქნება. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულებულია, გისურვებთ წარმატებას.